დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში 15-მდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის მეურვესა და დაინტერესებულ პირს ტრენინგი უტარდება. ტრენინგზე ყურადღება ისეთ საკითხებზე გამახვილებული, როგორიცაა შეშმო პირთა განვითარების, საზოგადოებასთან ინტეგრაციის საკითხები, ჩობლების მეტად ინფორმირებულობა და განათლება. ტრენინგზე საუბარი შეშმო პირთა სამართლებრივ და ფსიქოლოგიურ მდგომარეობასაც შეეხება. დაინტერესებულ პირებს ტრენინგ სემინარს ორგანიზაციის მიერ სპეციალურად მოწვეული ფსიქოლოგები ატარებენ. ნუცა გორგილაძის შეფასებით ჯერ კიდევ ბევრია ისეთი მშობელი, რომელსაც სპეციალისტების კონსულტაცია და მხარდაჭერა ესაჭიროება. არასამთავრობო ორგანიზაცია შეშმო პირთა მეურვეებისა და დაინტერესებული პირების დატრენინგებას სამომავლოდაც გააგრძელებს და მასში ჩართვა ნებისმიერ მსურველს შეეძლება. ზოგიერთ მშობელს ერიდება თავიანთი შვილების მალავენ, არ ანახებენ საზოგადოებას ბავშვებს და ეს ბავშვებისთვის ქმნის ძალიან დიდ შეფერხებას. ფსიქოლოგიური მომენტი არის ძალიან დიდი. ჩემი აზრით საჭიროა, რომ მშობელმა გაიაროს ტრენინგ კონსულტაცია ფსიქოლოგთან, ისწავლოს როგორ უნდა მიუდგეს თავის შვილს და ჩემი აზრით უფრო თავის ფსიქოლოგიური პორტრეტი უნდა ჩამოაყალიბოს. მნიშვნელოვანია ჩვენ ვიზრუნოთ იმ ადამიანებზე, ვისაც ჩვენი დახმარება ჭირდება და აგრეთვე განათლება მივაწოდოთ იმ ადამიანებს ამ სფეროში, ვინც უნდა იზრუნოს პირადად შეშმო პირებზე. ეს იქნება კომბინირებული ტრენინგი. ჩვენ პერიოდულად უკვე ვიწყებთ, ეს არის ფაქტიურად დღეს პროექტის გახსნა. ვიწყებთ პროექტს მასწავლებლებისათვის და დავატრენინგოთ და მშობლებისათვის. ეტაპობრივად ყოველ თვეში თითო მსგავსი ტრენინგი ჩატარდება. პირველად თუ არა ასე ტრენინგზე, არა, ეს საჭიროა მეასევთლი, არა მარტო ჩემთვის, არამედ ყველა მშობლისთვის, ვინც პედაგოგი ჩემს მდგომარეობაშია.